ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ იმაზე, თუ რა დაავადება ჰემოფილია, რა სიმპტომები ახლავს მას, როგორ გადაეცემა შთამომავლობას, როგორია მისი დიაგნოსტიკა და მკურნალობა. ასე რომ გვიყურეთ, ეთერშია თქვენი ექიმი. დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან ქალბატონი მარინა აბაშიძე, ექიმი ჰემატოლოგი და ჰემოფილის ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი თემურ ღოლიჯაშვილი. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ახლა ტრადიციულად ნახოთ ჩვენი ჟურნალისტის მიერ მომზადებული სიუჟეტი და შემდეგ ვისაუბროთ. მე ვიყავი 8 თვის, როცა პირველად აღმოაჩინა ჰემოფილია. მიზეზი იყო ის, რომ გამოვიყარი ღრძილში სათამაშო, პასპასზე სათამაშო. ну გამოვიდა შესაბამისად სისხლი. ну რამოდენიმე წუთის შემდეგ როცა არ გაჩერდა, მივედით ექიმთან, გაიღეს ანალიზი და აღმოაჩინა მერვე ფაქტორის ნაკლებობა. სისხლის შედედების მერვე ფაქტორის ნაკლებობა, რაც სისხლის შედედების სისტემის დეფექტს ნიშნავს, მედიცინაში ჰემოფილიის სახელწოდებითაა ცნობილი. ჰემოფილია გენეტიკური დაავადება. 18 წლის ირაკლი ჩაჩუა ერთ-ერთია იმ 300 პაციენტ შორის, რომელიც საქართველოში ჰემოფილიითაა დაავადებული. ისინი სისხლის გადასხმის ინსტიტუტის მუდმივი პაციენტები არიან. ჩემს შვილს აქვს ჰემოფილია. ჰემოფილია არის გენეტიკური დაავადება, რომელიც გადადის დედის მხრიდან. მე ასევე ძმაც ჰემოფილი დაავადებული მყავს. მას დედა ჩემის კუთხიდან გადმოვიდა ეს ყველაფერი. აქტიურად უკვე ჰემოფილია გამოვლინდა 7-8 წლის ასაკში, მაშინ როდესაც უკვე ბავშვი იწყებს სირბილს და მაღალია ალბათობა ტრავმებისა. გამოვლინდა, იყო ჩაქცევები ხელის არეში, კოჭებში, მუხში და შესაბამისად იყო იცის ტკივილი ამ დაავადებამ. 18 წელია ირაკლი მუდმივად ექიმის ყურადღებას საჭიროებს. ორ თვეში ერთხელ სისხლის ანალიზს იკეთებს. პაციენტის ორგანიზმს განსაკუთრებით გარდატეხის ასაკის გადატანა გაუჭირდა. თუმცა როგორც თავად ამბობს, ჰემოფილიით დაავადებულების სხვებისგან განსხვავებით შედარებით წინდახედულები და ყურადღებიანები არიან. 16 წლის ასაკი არის ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი ჰემოფილიკისთვის, რადგან არის უკვე გადატეხის ასაკი, იზრდება ძვლები, ადამიანი ყალიბდება, ჩვეულებრივ ადამიანად, დასულ ადამიანად და აუცილებელია წინდახედულობა. მაგრამ თუ გავლენთ ამ პერიოდს ძალიან მშვიდად, მე უკვე ჰემოფილიას ერთადერთი დადებითი თვისება აქვს, რომ იგი 17-18 წლის ასაკის შემდეგ, როცა ადამიანი უკვე ჩამოყალიბდება და იმალება. ქონდა ხელის იდაყვებში ორივეში სისჩაქცევები, ხშირად საკმაოდ კოჭის სახსარში ორივეში ძალიან ისეთი მტკივნეული და რთული პროცესები იყო. მუხლის სახსარში ქონდა, მარცხენა მუხლი ქონდა საერთოდ მოხრილი. ამჟამად ირაკლი სტომატოლოგის პროფესიას ეუფლება. შარშან როცა ჯერ კიდევ აბიტურიენტი იყო, დატვირთვას ვერ გაუძლო და სასწრაფოდ ოპერაცია გაუკეთეს. ერთი წლის წინ მოვიდა თავის არეში სისჩაქცევა. გადატვირთვის გამო, როგორც ასეთი ექიმებმა ესეთი დასკვნა გამოიტანეს, იმიტომ ტრავმა ნაკლებად მიიღო, მაგრამ ტრავმა თავის ტვინისთვის ისიც საკმარისი იყო, რომ ბევრს მეცადინეობდა. ჰემოფილია მამაკაცების დაავადებაა. სოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც საშუალოდ 5000 მამაკაცში ერთი ჰემოფილიით იბადება. მათთვის მცირე ოპერაციაც კი საშიშია. როგორიცაა თუნდაც კბილის ამოღება. რაც შეეხება რთულ ოპერაციებს, წინასწარი მომზადების პერიოდში ჰემატოლოგის მონაწილეობის გარეშე შესაძლოა სავალალო შედეგი გამოიღოს. როგორც წესი, ჰემატოლოგი ასეთი პაციენტის ოპერაციასაც ესწრება. ცნობილია ჰემოფილიის ორი ფორმა, A და B. მათ შორის კლინიკური განსხვავება თითქმის არ არსებობს. ხო, ჰემოფილიას ახასიათებს ძლიერი სისხლდენები, სისჩაქცევები სხვადასხვა ორგანოებში, კანში, შესაძლებელია თავის ტვინში, გულში, და ასე შემდეგ და ასე. თითქმის ყველა ორგანოში სადაც შეიძლება ადამიანს სისჩაქცევა მოუვიდეს. ჰემოფილია არა მარტო გენეტიკური, არამედ შეძენილიც არსებობს, მაგრამ ეს ძალზე იშვიათი შემთხვევაა. ჰემოფილია მართალია გენეტიკური დაავადებაა, მაგრამ სრულიად არ არის სავალდებულო მას დედიდან ან მამიდან გადაედოს ბავშვს. რადგან თვითონ ბავშვი თვითონ შეიძლება იყოს ახალი გენეტიკური შტოს დამწყები, ესე იგი მუტაცია პირველად მოხდეს ბავშვზე. მიუხედავად იმისა, რომ ჰემოფილიას უკურნებელ სენს უწოდებენ, მაინც არსებობს ამ დაავადების მკურნალობის საშუალებები. თუ არსებობს წამალი, მერვე ფაქტორი და თუ არსებობს ექიმი, აი ამ ავადმყოფობის პრობლემა არ არის. ქალბატონო მარინა, მოდით საუბარი დავიწყოთ იმით, თუ რა არის ჰემოფილია. და აი სიუჟეტში ნათქვამი იყო, რომ არსებობს რამდენიმე ფორმა ამ დაავადების. იქნებ ისიც გითხრათ, რომელი ფორმა უფრო გავრცელებული? კი ბატონო. ჰემოფილია ეს არის სისხლის თანდაყოლილი გენეტიკური დაავადება,
მისი ძირითადი ნიშნებია სისხლდენები და სისხლჩაქცევები, რაც გამოწვეული არის შემდედებელი ფაქტორის დეფექტით. ჰემოფილიის შესახებ ხსენება ჯერ კიდევ ჩვენ საუკუნემდე მეორე საუკუნეში იყო ძველი ებრაელების ხელნაწერებში. ებრაელთა მმართველმა წინდაცვისისგან განთავისუფლა ახალშობილი ბიჭები, რომელთა ორი ძმა გარდაცვლილი იყო აი წინდაცვეთით გამოწვეული სისხლდენით. შემდგომში აი ეს კანონი გავრცელდა და ეს შეღავათები გავრცელეს ებრაელებმა იმ შვილზე, რომელიც მეორე ქორწინებიდან ჰყავდა დედას. ეს უკვე მიუთითებდა იმას, რომ მათ წარმოდგენა ჰქონდათ, რომ ეს დაავადება არის გენეტიკური. ჰემოფილიის ორი ფორმა არსებობს, ეს არის A და B. A ჰემოფილია გამოწვეულია შედედების მერვე ფაქტორის დეფიციტით, B ჰემოფილია მეცხრე ფაქტორის დეფიციტით. 80-85% შემთხვევაში ხდება A ჰემოფილია. დაახლოებით 15-20% ხდება B ჰემოფილია. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ აი კლინიკური სიმპტომატიკის მიხედვით ძირითადი ისეთი მნიშვნელოვანი განსხვავება A და B ჰემოფილიას შორის არ არსებობს. აქ მთავარი არის შემდედებელი ფაქტორის რაოდენობა სისხლში. არჩევენ ჰემოფილიის სამ ფორმას: მძიმე, საშუალო და მსუბუქი. მძიმე ფორმა, რომელიც დროსაც ფაქტორის რაოდენობა, ეს სულ ერთია მერვე თუ მეცხრე ფაქტორი იქნება ერთ-ერთი, ამ ფაქტორის რაოდენობა 1%-ზე დაბალია, ვლინდება, შეიძლება დაბადებისთანავე კი გამოვლინდეს ან პირველ თვეებში. ჰემოფილიის საშუალო ფორმა, როდესაც ფაქტორის რაოდენობა 1-დან 5%-ამდეა, ვლინდება იმ პერიოდში, როდესაც ბავშვი იწყებს ხოხმას ან სიარულს და ამ დროს ჩაქცევები ძირითადად არის დუნდულოებზე, მუხლებზე, იდაყვებზე. რაც შეეხება ჰემოფილიის მსუბუქ ფორმას, როდესაც ფაქტორის რაოდენობა 5%-ზე მეტია, ის საერთოდ შეიძლება არ გამოვლინდეს მოზრდილა საკამდე, თუ არ მოხდა ოპერაციული ჩარევა, რამე ტრავმა, ან შეიძლება გამოვლინდეს კბილის ამოსვლის პერიოდში ან ამოღების პერიოდში. მარინა, კი ბატონო, აი რაში გამოიხატება ეს სისხლის თვისებების თვალსაზრისით ეს დაავადება? სისხლს აქვს დაკარგული შედედების უნარი. ასე რომ ვთქვათ, სისხლის შედედება სამ ეტაპად მიმდინარეობს. პირველი ეტაპი სისხლძარღვის კედლის დაზიანებისას, ეს არის სისხლძარღვის შეკუმშვა თითო. მეორე ეტაპი უკვე არის ტრომბოციტების, ანუ უჯრედების, რომელიც ხელს უწყობს შედედებას, მიგრაცია, მოგროვება იმ ადგილას, სადაც დაზიანება არის. ამის შემდეგ ეს ტრომბოციტები ეწებებიან ერთმანეთს და კედელს, ათეზიას და აგრეგაციას განიცდიან. აი ამის შედეგად, ეს პირველი ორი ეტაპის შედეგად ჩამოყალიბდება პირველადი თრომბი, რომელიც საკმაოდ ფაშარი არის. პირველადი თრომბი გარკვეულ წილად დიდ როლს ასრულებს სისხლდენის შეჩერებაში, მას შეუძლია ჩვეულებრივ ნორმალურ შემთხვევაში სისხლდენა შეაჩეროს ან შეასუსტოს მაინც. და აი შემდეგ ეტაპზე უკვე ერთვება მესამე ეტაპი არის ეს უკვე, როდესაც ერთვება შემდედებელი ფაქტორები, ცილების, შატის ცილები. და საბოლოოდ ამის ეტაპია, როდესაც ფიბრინოგენი გადადის ფიბრინში და ეს ფაშარი თრომბი უკვე მყარდება და ესეთი სტაბილური ხდება თრომბი, რაც საშუალებას აძლევს ორგანიზმს შეაჩეროს სისხლდენა. როდესაც დარღვევა არის მესამე ეტაპზე, ანუ შემდედებელი ფაქტორების დეფიციტი არის, პირველი ორი ეტაპი ნორმალურად მიმდინარეობს, მაგრამ მესამეზე უკვე ვეღარ ხდება და ის პირველადი თრომბი, ფაშარი თრომბი, რომელიც ჩამოყალიბდა, მალევე იშლება და სისხლდენა მეორდება. ამიტომ ჰემოფილიას ხშირად ახასიათებს აი განმეორებების სისხლჩაქცევით. დღესდღეობით სამწუხაროდ ჰემოფილია განუკურნებელი დაავადებაა, თუმცა მართვადია. განუ მარინა, მე მგონი საინტერესო იქნება სიმპტომებზე თუ ვისაუბრებთ. აი თქვენ რაც თქვით, ახლა ეს არის ყველაფერი უკვე კვლევის შედეგად გამოვლენილი, ვთქვათ, მდგომარეობა პაციენტის, მაგრამ აი რა სიმპტომები ახლავს ამ დაავადებას? ძირითადი სიმპტომები, როგორც გითხარით, ეს არის სისხლდენა. სისხლდენა არის ჰემატომური ტიპის. რას ნიშნავს? ეს არის მასიური, ძლიერი, ძალიან მტკივნეული სისხლჩაქცევები სახსრებში, კუნთებში, აპონევროზის ქვეშ და განმეორებადი, როგორც გითხარით, ხშირად შეიძლება ეს ჩაქცევა განმეორდეს. სახსრებში სისხლჩაქცევა ძალიან მტკივნეულია. პირველ რიგში ყველაზე ხშირად ზიანდება მუხლის სახსრები. შემდეგ კოჭვივი, კოჭწვივის, მენჯბარძაყის, იდაყვის და სხვა მსხვილი სახსრები. ძალიან იშვიათად წვრილი სახსრები. ჩაქცევის შედეგად მოძრაობა შეზღუდულია სახსრებში, ფუნქცია ქვეითდება, ვითარდება შემდეგ კონტრაქტურები და საბოლოოდ ანკილოზი, ანუ სახსრები იკეტება და ადამიანი პრაქტიკულად ინვალიდი არის. და აი ძირითადად რა ასაკში ვლინდება ეს დაავადება? გაჩნია, თუ მძიმე ფორმაა, როგორც გითხარით, 1%-ზე ნაკლებია, იწყება უკვე დაბადებისთანავე ან პირველივე თვეებში, საშუალო ფორმის დროს, როდესაც ხოხვას და ცოცვას იწყებს, და მსუბუქი ფორმის დროს უფრო მოზრდილ ასაკში ხდება. გარდა ჩაქცეების, ეს შეიძლება იყოს აგრეთვე ჩაქცეები კუნთებში.
ამ კუნთებში სისხლი ჩაქცევა შეიძლება კალციუმი ჩალაგდეს, კურიდება და ფსევდოსიმსივნის შლაბეშტილებას ტოვებს. მაგრამ აი ახალ დაბადებულ ბავშვს ხარ არა აქვს სისხლი ჩაქცევა, ჰემატომა შეიძლება იყოს, რაც სისხლისათვის საშიშია ძალიან. მით უმეტეს იმ შემთხვევებში, როდესაც ეს არ არის შთამომავლობით მიღებული და მშობელმა არ იცის და არც ექიმი არ იცის, რასთან გვაქვს, რა პათოლოგიასთან გვაქვს საქმე. გმადლობთ. ბატონო თემურ, აი საინტერესოა, რამდენად ემუქრება ეს დაავადება ჯანმრთელ ადამიანს? პირველ რიგში ალბათ ის უნდა განმარტოთ, რომ ჯანმრთელ ადამიანში იგულისხმება ყველა ის ადამიანი, რომელსაც ჰემოფილია არ აქვს, ხო? ამას გულისხმობ. ამაზე უკვე ითქვა, ჰემოფილია არის გენეტიკური დაავადება და თითოეული პაციენტი, რომელსაც ჰემოფილია აქვს, ამ დაავადებას მიიღებს ჩასახვის მომენტში, ან დედისაგან, ან მუტაციის შედეგად. ასე რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც ჰემოფილია არ აქვს, შეუძლია მშვიდად იყოს, მას ეს დაავადება არ შეარება. და აუცილებელია თუ არა, რომ აი ჰემოფილიით დაავადებული ყველა ადამიანის წინაპარი იყოს ამ დაავადებით, ალბათ. პაციენტთა გარკვეული ნაწილის ისტორიაში, გენეალოგიურ ისტორიაში ჩვენ ვერ პოულობთ ხოლმე წინაპრებს, რომელთაგანაც ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მათ გადმოეცათ ეს გენი. ეს გამოწვეულია ორი მიზეზის გამო. ერთი, რომ მუტაცია მოხდა თვითონ ამ პაციენტში, ან მისი ჩასახვის დროს, ან მისი მშობელი ამ შემთხვევაში დედა იგულისხმება მის ჩასახვის დროს. ასეთი პაციენტების რაოდენობა დაახლოებით 30-35% ადგენს მთელი კონტინგენტიდან. თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ეს ქალიშვილიდან ქალიშვილზე გენის მტარებლობა გადაეცემა ფარულად, ანუ ქალს იცავს დაავადებისაგან მეორე ჯანმრთელი X გენი და შესაძლებელია, რომ რამდენიმე თაობის განმავლობაში გენმა ისე იმოძრაოს თავიდან თაობაში, რომ არ გამოვლინდეს. ხო და ისე დედიდან ქალიშვილზე. დედიდან ქალიშვილზე, ქალიშვილი იმ ქალიშვილიდან მის ქალიშვილზე და ასე შემდეგ. ხო და თუ ეს თაობები საკმაოდ მრავალწლიანი ერთმანეთისაგან და დაცილებული, ჩვენ შეიძლება ვერ ვიპოვოთ უბრალოდ მისი გენეტიკური წინაპარი. და ისეც მივაკუთვნოთ დავუშვათ მუტაციურს. თუმცა მუტაციური შემთხვევები, როგორც გითხარით, ყოველი სამი ახალშობილიდან შეიძლება ერთი იყოს მუტაციური. და ყველა შემთხვევაში დაუძებს სათავეს. დიახ, ყველა შემთხვევაში გადაეცემა მშობლიდან შვილს დაავადება. შობლიდან შვილს აუცილებლად გადაეცემა თუ არა? საერთოდ არ გადაეცემა. დიახ. ჰემოფილიით დაავადებული მამაკაცის ვაჟი არის აბსოლუტურად ჯანმრთელი, იმიტომ რომ ის თავის შვილს Y გენს აძლევს, რომელიც ჰემოფილიის გენის ამ Y გენზე არ არის, ის Y ქრომოსომაზე არ არის ის გენი, რომელიც სისხლში ამ მერვე ფაქტორის გამომუშავებას აკონტროლებს. ხოლო ქალიშვილს დაავადებული მამაკაცი გადასცემს დაავადებულ X გენს, თუმცა მის ქალიშვილს დაავადებისაგან დაიცავს დედისეული ჯანმრთელი გენი. ესე იგი, შეიძლება ეს ქალი იყოს მტარებელი, ან იყოს ჯანმრთელი. ამაზეა ლაპარაკი. არა, ჰემოფილიით დაავადებული მამაკაცის ქალიშვილი აუცილებლად მტარებელი იქნება, იმიტომ რომ ის მამისაგან მიიღებს დაავადებულ X გენს, დედისაგან ჯანმრთელი X გენს და მის შვილში უკვე შეიძლება გამოვლინდეს, ანუ შვილიშვილი ჰემოფილიით დაავადებული მამაკაცის შვილიშვილში შეიძლება გამოვლინდეს ჰემოფილია ვაჟებში. ან გადაეცეს დაავადებული X გენი შვილიშვილ გოგონას, რომელიც ასევე იქნება მტარებელი. კალდო მარინა, არსებობენ თუ არა ჰემოფილიით დაავადებული ქალები? დაავადებული. დაავადებული ძალიან იშვიათი არის. საქმე იმაშია, რომ ეს დაავადება არის X ქრომოსომასთან სქესთან შეჭიდული დაავადება. ახალს გააჩნია ორი X ქრომოსომა, მამაკაც X-ი და Y-ი. როდესაც ერთი ქრომოსომა არის დაზიანებული, ასე ვთქვათ, ამ ქრომოსომაზე ზის ჰემოფილიის გენის მატარებელი, მეორე ჯანმრთელია, აი ამიტომ არის ქალი მატარებელი. მაგრამ თუ мама არის ჰემოფილიით დაავადებული და გადაცა ქალიშვილს თავისი დაზიანებული X ქრომოსომა და დედისაგანაც მიიღო, მატარებელი დედისაგან, კონდუქტორი დედისაგან მიიღო დაზიანებული X ქრომოსომა, ამ შემთხვევაში ორივე X ქრომოსომა უკვე დაზიანებული, ასე ვთქვათ, და გამოდის დაავადებული ქალი. ეს ძალიან იშვიათია, ჩვენ პირადად ერთი გვყავს მხოლოდ ესეთი. თუმცა არსებობს მეორე დაავადება, ეს არის ვილებრანტის დაავადება, რომელიც პრაქტიკულად გავს თავის სიმპტომებით ჰემოფილიას. მას ასეც ეძახიან ანგიოჰემოფილია, ანუ ცრუ ჰემოფილია, რომელიც ქალებში ცვლინდება და მამაკაცებში ცვლინდება. ის თავისი სიმპტომატიკითაც წააგავს, კლინიკური მიმდინარეობითაც.
ისეთივე ცილის ნაკლებობა, შემადედებელი ფაქტორის ნაკლებობა არის აქ, თუმცა ნაკლებად დიაგნოსტირებულია. აი, მსოფლიოში სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა ავტორის მონაცემით სხვადასხვა რაოდენობაა, 0.5%-დან 3%-ამდე, ზოგი 5%-ადეც კი ამობს ქვეყნებში ვილებრანტის დაავადებას. ჩვენში ეს ძალიან ნაკლებია, ამას გამოკვლევა ჭირდება ყველა შემთხვევაში, როდესაც არის უმიზეზო სისხლდენები და უშუალოდ ღრძილებიდან, ან კბილის ამოღების შემდეგ, ან ქალებში ტრამვის გარეშე. ტრამვის გარეშე, თუნდაც კბილის ამოღების შემდეგ და ტრამვის მერეც. ქალებში მენორაგიები, მშობიარობის შემდგომი სისხლდენა, გახანგრძლივებულ გულისხმობ, აბორტის შემდგომი, ყველა ეს შემთხვევა გამოსაკვლევია ვილებრანტის დაავადებაზე. ანუ მარინა, დამაინტერესა ახლა, რამდენი ადამიანია საქართველოში ჰემოფილიით? ალბათ აღვიცხოვე 240-მდე ყავს პაციენტი. თუმცა შესაძლებელია რომ მეტიც იყოს, 300-მდე უნდა იყოს. აქ იგულისხმება რომ არის უფრო სუბუქი ფორმები, რომლებიც იმდენად არ მოგმართავს. ამას 240-დან შემიძლია ვთქვა რომ 100 არის უფრო მძიმე ფორმით დაავადებული, რომელიც აქტიურად მოდის, დანარჩენი ნაკლებ ჩარევას მოითხოვენ. და კიდევ ერთხელ ჩაგეკითხოთ, ჩვენ ნაწილობრივ ვისაუბრეთ რისკ ფაქტორებზე და კიდევ ერთხელ თუ შეიძლება, ესე იგი რა რისკ ფაქტორები არის? რისკ ფაქტორები, თვითონ ჰემოფილია გულისხმობს რომ აი თვითონ ძირითადი სიმპტომი სისხლდენა უკვე რისკ ფაქტორია ამისი. რისკ ფაქტორია უკვე თვითონ ეს შეიძლება იყოს სიცოცხლისათვის საშიში სისხლდენა. ეს იქნება მშობიარობის დროს თუ შემდგომი თავის ქალის მიდამოში, რაც არის კუჭნაწლავიდან სისხლდენა და სხვა. რისკ ფაქტორია ყველა ის შემთხვევა, თუნდაც მსუბუქი ჰემოფილიის, მსუბუქი ფორმის, როდესაც ავადმყოფმა არ იცის ან არ არის დიაგნოსტირებული ეს შემთხვევა და ან ოპერაციული ჩარევის, ან ტრავმის შედეგად შეიძლება იყოს გართულებული სისხლდენა, რომელიც მიზეზს ვერც ექიმი ადგენს და ვერც ავადმყოფი. თუმცა ზოგჯერ იცის ავადმყოფმა და შეიძლება არ გაამჟღავნოს კიდეც. და კიდევ განსაკუთრებით საშიშროება არის საშიში ინფექციებზე, მინდა ვილაპარაკო. საშიში ინფექციების გადაცემა ხდება სისხლის მეშვეობით, ეს არის C, B, ჰეპატიტები და შიცი. მე მინდა გითხრათ, რომ სოფლიოში ძალიან დიდი პროცენტია C ჰეპატიტით დაინფიცირების და შიცის. ამერიკაში ცნობილია, რომ C ჰეპატიტზე დაიწყო სისხლის შემოწმება 1991 წელს, საქართველოში 94 წელს. და აი ინგლისში კი C ჰეპატიტით დაინფიცირება 90%-ს ახსნებს, ჩვენთან დაახლოებით 75% არის C ჰეპატიტით დაინფიცირება, თუმცა შიცის ასეთი შემთხვევა არ გვაქვს საბედნიეროდ დაფიქსირებული. ანუ მაინც აი სისხლის გადასხდის დროს ხდება თუ არა? ეს ხდებოდა მანამდე, სანამ ხდებოდა შემოწმება C ჰეპატიტზე და სანამ მკურნალობის ძირითადი მეთოდი იყო სისხლით ტრანსფუზიებით მკურნალობა. დღეს ამ მეთოდს პრაქტიკულად არ უნდა ვიყენებდეთ. გადაცემის სპონსორი კითხო გასაგები არის, თუ ჩვენ ჩავერიეთ ადამიანის გენოტიპში და ჩვენ შევძელით კორექციას, კორექტირება შევიტანოთ, ეს პრევენციაც იქნება და განკურნებაც. მეორე მხრივ პრევენციაში შეიძლება ვიგულისხმოთ ერთი მეთოდი, რომელსაც სულ რაღაც ცოტა ხნის წინ განვითარებულ ქვეყნებში მიმართავდნენ. ჯერჯერობით საქართველოში და განვითარებულ ქვეყნებში ასეთი რამ ტექნიკურად შეუძლებელი არის. ეს არის პრენატალური დიაგნოსტიკა, ანუ იმ ემბრიონულ პერიოდში, ვიდრე შესაძლებელი არის ორსულობის ხელოვნური შეწყვეტა, აკეთებენ ჯერ სქესის დადგენას, თუ ეს არის ვაჟი, ამ შემთხვევაში იღებენ ემბრიონიდან უჯრედს, რომლის გენეტიკურ ანალიზს აკეთებენ და თუ ის მერვე და ჰემოფილიური გენის მტარებელია, ეძლეოდა რეკომენდაცია მშობელს, რომ თავისურული შემთხვევაში შეეწყვიტა ორსულობა. ეს საქართველოში კეთდება? ასე საქართველოში არ კეთდება, ეს ტექნიკურად საკმაოდ რთული შესაძლებელია და შეიძლება ისედაც დაიყოს ნაყოფი, ამ შემთხვევაში შეიძლება ჯანმრთელი იყოს ხოლმე ნაყოფი და განვითარებული